Tagamum fidovisa chemo mekoprebo. Chemi archis gamum cerebo, chemi archis dumrebo. Sanam gashlas davitsqedet daros gashlas gamoiceret daros samkharos arxi da gaaktivret ikve saris ghilaki rom ar gamokrchet chems mier advirtuli video an pirdapiri eteri. Dghes darostan visaubrebt mis gantsdebze, mis gortsnobebze, mis damokidebulebaze tkvens mimart, mis survilebze da daro razgirchevt tkven. Piradat ai am urtirtobashi. Taros shli ert variantat da shesabamisi skemis mikhedvit. Pirveli. Misi gantsdebi. Meore. Misi gortsnobebi tkvens mimart. Misi damokidebuleba tkvens mimart. Misi survili tkvens mimart, aseve. Da taros rcheva. Ras girchevt taro tkven, ai am urtiertobashi. Pirveli. Misi gantsdebi. Ras ganitsdis es adamiani tkventan urtiertobis dros. Aba ras ganitsdis. Vinc ekhla es video amoirchia. Is ganitsdis is pirovneba zalyan dit sulier tkivils. Ai am tkventan, ai am urtiertobashi. Tkveni urtiertoba ragats roitqian. Ai zalyan krizis ganitsdis, krizis. Ragats urtiert gatsnoba, ragats kamati, amastan dakavshirebit, ragats ai urtiertobis damzimeba chans, gesmit urtiertobis damzimeba. Apa vnakhot meore, misi gortsnobebi tkvens mimart rogoria. Misi gortsnobebi tkvens mimart aris aseti, tkven zalyan uparkhart. Zalyan. Ai iseti fizikuri mtolva aks tkvens mimart, iseti rom ai meti rom ar sheizleba. Tsodoa. Mesame. Misi damokidebuleba tkvens mimart. Dafikrebulia, itsit. Zalyan dafikrebulia da ფიქრობს რომ აი თქვენთან გატარებული პერიოდი ნუ თუ ეს არაფერი არისო აი ამისი ფიქრები არის აი ამ ჩაფიქრებული ადამიანის ფიქრები არის ეს ნუ თუ თქვენთან გატარებული ეს ბედნიერი წუთები არაფერს არ ნიშნავს აი ამაზე ფიქრობს მისი დამოკიდებულება ასეთია დღეს მისი სურვილი ვნახოთ აბა მისი სურვილი არის რომ ყველაფერი დააბრუნოს ისევ თითქოს წარსულში. წარსულში დააბრუნოს და მზად არის რომ თქვენ გაპატიოთ, გესმით, რაღაცაზეა ნაწყენი, მაგრამ თქვენ მაინც ძალიან თქვენს მიმართ აქვს დიდი გრძნობა და მზად არის რომ დაუბრუნდეს ისევ თქვენთან ურთიერთობას. მზად არის და ტაროს რჩევა ასეთია. Რას გირჩევთ ტარო? ტარო. ტარო გირჩევთ თქვენ, რომ ჩააგოთ ხმალი, შემოკარგო, ჩააგოთ ხმალი და გადადგათ ნაბიჯი. მოდით ვნახოთ ახლა ჩვენ აქ სათითაოდ დავსვათ ახლა შეკითხვები. თქვენი ახლანდელი ურთიერთობა მაინტერესებს მე. Თქვენი ურთიერთობა ილამის დასასრულის პირს არის. რაღაც აი დასასრულის პირზეა მისული თითქმის. და მაგრამ აი ოდნავ რაღაცა პერსპექტივა არის. ოდნავ პერსპექტივა. Da, ai am perspectivă, roi tu, ai patara e marțvali, aris marțvali, romelic, unda agvivdesc, esmit, ai, dar mă gândesc, ai rost penixirom, asta e baho,
აი რაღაც აი ესეთი თქვენ თვითონ მოკალით ეს ურთიერთობა და თქვენვე უნდა გააცოცხლოთ, გესმით? აი რაღაც ესეთი ძალიან ესეთი რთული მდგომარეობა გაქვთ. აბა ამ მამაკაცის, ქმედება მაინტერესებს მე, რას მოიმოქმედებს ის თავის მხრივ? Რას მოიმოქმედებს ამ ურთიერთობის გადასარჩენად? Როგორ მოიმოქმედებს? ამ მამაკაცის დიდი სურვილია, რომ ეს ურთიერთობა აღდგეს. Არის დიდი პერსპექტივა. მოდით აბა, როგორ მიიღებს თქვენგან დაუშვათ აი შერიგების შემრიგებლურ ნაბიჯს, როგორ მიიღებს? უფ, შეხედეთ უბრალოდ რა. Шехерет. Ну, имазе бедниери ადამიანი, მე მგონი მეორე არ იქნება დედამიწაზე. Ჯერ ხო სურვილიც აქვს და უზომოდ გაეხარდება. Ай, უზომოდ და შეიძლება ითქვას, ай თქვენი ურთიერთობა იქნება ხელმეორედ დაბადებული. ხელმეორედ უნდა დაიწყოთ თავიდან ურთიერთობა. რაღაც ай ისე, ესე იგი, რაღაც ай კრიზის გადაიდანთ თქვენ. კრიზის, გესმით? Ეს კრიზისი თქვენ ორივეს უფრო კარგად დაგაახლოვებთ, უფრო კარგად გაიცნობთ ერთმანეთს, გესმით? ზედიზედ ახლა წეღანაც დღესაც ხო გავშალე ერთი პარტია, ერთი ვარიანტი და აი ასეთი შინაარსი იყო. ეხლაც ასეთი შინაარსი, ძალიან დაძაბული სიტუაცია, მამაკაცის სურვილია, თქვენი სურვილიც არის და უფრო თქვენ უფრო ხმალა მოღებული ხართ. Da, aia că mă interesează კიდევ. Taro rom ghirșeut, თქვენ რომ ხმალი რომ ჩააგოთ. Ესე იგი, როგორ შეგხვდებათ? Უბრალოდ როგორ შეგხვდებათ ეს ადამიანი შერიგების დროს? შერიგების დროს, ესე იგი, ისეთი ბედნიერი იქნება და უცბად, ესე იგი, მას გაუნათდება გონება, რაღაც ოცნებებს ააგებს თავის ჭკუაში, რომ ასე იქნება, ასე იქნება, ასე იქნება. მოკლედ ძალიან ბედნიერი იქნება. ძალიან გაბედნიერდება ეს კაცი. მოდით ახლა შევეკითხოთ ჩვენ, რამდენად გაგრძელდება? აი, რამდენად არის პერსპექტივა, რომ ეს ურთიერთობა გაგრძელდეს? შეგახსენებთ, რომ ამ ერთადერთი ვარიანტია, ერთ ვარიანტად ვშლი ამას თემაზე. Მისი განცდები, მისი გრძნობები, მისი დამოკიდებულება, მისი სურვილი თქვენს მიმართ და ტაროს რჩევა თქვენთვის. ხო, და ბოლოს შეკითხვა, ესე იგი, რამდენად არის შანსი, რომ გაგრძელდეს თქვენი ურთიერთობა? ისეთ ამ ეტაპზე თქვენ გიჩანთ შერიგება, მაგრამ ნახეთ რა ხდება. რამდენად გაგრძელდება ახლა ურთიერთობა? აქ უკვე ეს არის, რა ქვია, უარყოფითი პასუხი გაგრძელებაზე. ურთიერთობა არის რთული. გიჭირთ თქვენ ურთიერთობა, თუმცა ერთად კარგად გრძნობთ თავს. გიჭირთ ურთიერთობა, ერთმანეთის გაგება გიჭირთ. ხო, პასუხიც შესაბამისად არ გამგვირვებია. არ ვიცი რამდენ ხანს იქნებით ერთად, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ურთიერთობის გაგრძელება აქ აიზამაიც არ ჩანს ტაროს კარტის მიხედვით, ჩემო კარგებო. ხო, არ მიყვარს ხომი ასეთი უარყოფით ინფორმაციაზე დასრულება, მაგრამ ესე ამოვიდა ჩემო კარგებო ინფორმაცია და რა გავაკეთო მე. ამიტომ, ესე იგი, ვიზედაც რეზონირდება ეს ინფორმაცია, ეს ვიდეო მისია. ვიზედაც არ რეზონირდება, არ არის მისია. შესაბამისად ეს ვიდეო ხო ხვდებით? ხო, და გული არ გაიტეხოთ ჩემო კარგებო, ყველაფრის შეცვლა შეიძლება, ყველაფრის გადაპროგრამება შეიძლება. თქვენ ახლა ეს ინფორმაცია რო თქვენ მიღებული გაქვთ, როგორც გაფრთხილება, თქვენ გაფრთხილებული ხართ და შესაბამისად შეიარაღებულიც ხართ. ასე რომ თქვენ რო გეცოდინებათ, რომ შეიძლება აი ასე დასრულდეს ეს თქვენი ურთიერთობა, ნუ აღარ მიიღებთ ისეთ სტრესს, ხო ესე არა? მოგეცოდინებათ, რომ ასე განვითარდება და ასე დამთავრდება და მორჩა. აი ეს იყო ჩემო კარგებო, ეს ერთადერთი ვარიანტი. ესე იგი, რას ფიქრობს მამაკაცი თქვენზე? მისი განცდები, მისი გრძნობები, მისი დამოკიდებულება, მისი სურვილი და ტაროს რჩევა.
ასეთან გვარად შემოკარგებო, გაიშალა კიდევ ერთხელ ამ თემაზე ტარო. გამოიწერეთ ტარო სამყაროს არხი და იქვე გააქტიურეთ ზარის ღილაკი. პირად საკითხებზე გთავაზობთ პერსონალურად ტაროს კარტის გაშლას WhatsApp-ის ან Viber-ის აპლიკაციებით და გიკარნახებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577383. ვიმეორებ ნომერს 599577383. ტაროს პერსონალურად გაშლა, აი ესე ონლაინში პირისპირ მე და თქვენ ვიქნებით, თქვენ დასვავთ რა შეკითხვაც მოგივათ თავში, ყველაფერზე შემეკითხებით და ტარო გიპასუხებთ. მე ვიქნები უბრალოდ შუამავალი. ხო, აი ასეთი ტიპის, ესე იგი ტაროს გაშლები პერსონალურად ვამბობ, უფრო ზუსტია, ვიდრე საჯარო გაშლები. რამდენადაც მე უშუალოდ მექნება თქვენთან ენერგოინფორმაციული კონტაქტი. გავიგონებ თქვენს ხმას, დაგინახავთ ვიზუალურად, ქვეცნობიერათაც წამოვა თქვენგან ინფორმაციები, გესმით? და ეს დამეხმარება მე უფრო ზუსტად ტაროდან ინფორმაციის ამოღებაში, ასე ვთქვათ. ხო, მოკლედ ეს პერსონალურ გაშლების თაობაზე. გამოიწერეთ ტაროს სამყაროს არხი და კომენტარეთ ვიდეო. მომწერეთ თქვენი შეკითხვები, დავუსვათ ტაროს და ნახოთ, რას გვიპასუხებს ქვეცნობიერი. მომავალ შეხვედრამდე ჩემო კარგებო.